გასართობ სივრცეებზე საუბრისას ყველაზე მთავარია ალბათ გავმიჯნოთ გასართობის სივრცეების მნიშვნელობა. ანუ არსებობს გასართობის სივრცეები, რისთვისაც საჭიროა ინვესტიციები და დამოკიდებულია ფინანსებზე, რომელიც თელავში ძალიან ცოტაა. გამომდინარე იქიდან, რომ კახეთის ეკონომიკური შესაძლებლობები საკმაოდ მცირეა და ასევე ბაზარია მცირე. იგივე შეგვიძლია ამის მაგალითად მოვიყვანოთ კინოთეატრები და არსებობს გასართობის სივრცეები, რომლებიც დამოკიდებულია ადამიანების სურვილზე და მათ კრეატივზე. ასეთი გასართობის სივრცეები ფიქრობ თელავში არის. იგივე როგორც სამაგიდო თამაშები, ასე ვთქვათ, არის პლუს მეგობრების შეკრების შესაძლებლობა, არის ძალიან ბევრი სკეიტერი, რომელიც საკუთარი გავრცელების სივრცეს იქმნის და ნუ ალბათ ამ ორ საკითხზეა ყველაზე მნიშვნელოვანი ყურადღების გამახვილება. თუმცა თუ გვინდა რომ თელავი გახდეს უფრო განვითარებული, უფრო მაღალი კლასის ქალაქი, ვფიქრობ რომ ეკონომიკურად ძლიერი გასართობი, საშუალებები, იგივე კინო, იგივე თეატრი, რომელიც ამ შემთხვევაში იმდენად აქტიურად არ არის წარმოჩენილი ბაზარზე, უნდა იყოს ბევრად უფრო გააქტიურებული და მომავალში წინ წასული. მოდი ესე დავიწყებ. მე მესმის იმ ბიზნესმენების, რომლებსაც ეხლა ამ ეტაპზე აქვთ ფული, ან 10 15 წლის წინ ჰქონდათ ფული და ჰქონდათ დიდი სურვილი, რომ ბიზნესი გაეფართოვებინათ და უფრო მეტი შემოსავალი ჰქონდათ. მესმის, მეც ასე უყურებ, მეც მინდა რომ რაღაც თანხა მქონდეს, რომელსაც მე ბიზნესს ჩავდებ და აქედან ავიღებ შემოსავალს. მაგრამ აქ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ თელავი არის სამწუხაროდ სარკისებული ბიზნესის ქალაქი. ანუ რაც დავინახეთ, რომ აი გაიხსნა, კარგად მუშ, მოდი მეც მაგას გავხსნი. თონეები გაიხსნა, მოდი თონეს გავხსნი. ისა საშაურმემ გაამართლა, საშა, მოდი ტაქსოპარკი გავხსნა. ხვასაც აქ, ანუ ესე იგი სარკისებურად გადადის და ეპიდემიასავით ვრცელდება ერთი და იგივე ბიზნესის სახეობები. რაც იწვევს კრეატივის ნაკლებობას, რაც იწვევს მერე იმას, რომ ახალგაზრდები გარბიან და ისიც მესმის, რომ ბიზნესიც არ ხსნის, ეხლა კლუბი რო გახსნა, ვინ მოვა? აღარ არიან ახალგაზრდები ამ ქალაქში. ვინც არიან, არიან ისე, რომ აი ერთი სული აქვთ გაიქცნენ რა და სულ რაღაც თითზე ჩამოსათვლელი აქტიური ტიპები დარჩნენ ამ ქალაქში და ისინიც, არ ვიცი, რაღაცნაირად ბრძოლით და ისევ იმით, რომ თვითონ ქმნიან თავიანთ გასართობ სივრცეებს, როგორც მაგალითად ჩვენ გავაკეთეთ სამაგიდო თამაშების კლუბი, ესე ქმნიან რა, ზოგი ჰოუმ ფართებს აწყობს, ან ზოგი უბრალოდ იმისთვის მუშაობს 5 დღე, რომ შაბათკვირა მერე თბილისში წავიდეს და იქ იგულაოს. ეგეც ძალიან ცუდი, აკნაშონ ფულს იქ ხარჯავთ რა და იდეაში ის რომ მოახერხოთ, რომ ხალხი აქედან არ გაგვექცეს, ჩვენ გვჭირდება რომ ბიზნესმენებმა დაიწყონ აქტიური მოლაპარაკება ახალგაზრდებთან, ან თუნდაც ჩემი ასაკის ადამიანებთან, ვისაც სამწუხაროდ არ აქვს ფული, მაგრამ აქვს კრეატიული იდეები, ან სულაც ინოვაციური იდეები, იდეები, რომლებზეც ღირს თუნდაც 500 ლარის ან 1000 ლარის დადება იმისთვის, რომ დაიტესტოს. აი ეს არ არის რა, ანუ ბიზნესს აქვს გაწყვეტილი კავშირი ადამიანებთან, რომლებსაც ამ ქალაქში შეგვიძლია აზრი მოუკითხოთ გართობის მიმართულებით. თელავში არის გასართობის სივრცეები. რაც არის, ეს არის რესტორნები, რაც ჩვენი თაობისთვის არ არის, ანუ კარგი ადგილი გასართობად და არც ისე სიამოვნო, ეს არის უფრო სათაობისთვის უფრო. ჩვენ რაც წინდება, ეს არის მეტი ახალგაზრდული სივრცე, რომ ჩვენ დროის უკეთესად რეალიზაცია მოახდინოთ. მაგალითის მოიყვან skate parks, რომელიც რაც ხედავთ ძალიან საჭიროა, იმიტომ რომ ბერი ამ ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი skateria და უწევთ ქუჩებში სიარული. საკმაოდ ბევრი არის ახალგაზრდობა, რომელიც წიგნის მოყარულია და სამწუხაროდ არ არის ისეთი ადგილი, სადაც შეიძლება რომ ახალგაზრდები შეიკრიბნენ, წიგნ წაიკითხონ, მოხდეს მისი გარჩევა. ანუ კი არსებობს საჯარო ბიბლიოთეკის სივრცე, მაგრამ სამწუხაროდ ის არ არის ახალგაზრდულად მოწყობილი და თანამედროვე სტანდარტებზე გათვლილი. ჩემი დეპუტატად არჩევის შემთხვევაში 4-ვე მუნიციპალიტეტში მე ინტენსიურად შევხვდები ახალგაზრდებს და მეტიც შეიქმნება მაჟორიტართან, ასე ვთქვათ, ახალგაზრდული საბჭო და მე აი ამ ახალგაზრდებს სიტყვაზე 2-ვეში თუ 1-ვეში ერთხელ შევხვდები და მოვისმენ მათგან თუ რა საჭიროებებია ამაზე. ახლა მე შეიძლება მქონდეს და მაქვს კიდევაც ჩემს პროგრამაში, რომ აუცილებელია სიტყვაზე თელავში, ყვარელში, ლაგოდეხში, ახმეტაში და საერთოდ მთლიან კახეთის ქალაქებში იყოს კინოთეატრები. ერთი კინოთეატრი მაინც, ახლა მოგეხსენებათ, ორი კინოთეატრი იყო
ქალაქ თელავში ორივე ბიძინა ივანიშვილმა იყიდა და ორივეში რაღაც კომერციული ობიექტი ბანკები გახსნეს, ხო? და ეხლა ვიღაცას გაუჩნდება კითხვა, რომ რა საჭიროა 21 საუკუნეა კინო. კინო მარტო არ არის, ის მივიდეს და ადამიანი ფილმს უყუროს. იქ ახალგაზრდები გარკვეულ წირად რესოციალიზაციას ახდენენ, გაიცნობენ ერთმანეთს. ჩვენი პროგრამით განსაკუთრებული ყურადღება მიექცება სწორედ აქტიობების ხელშეწყობას და ბევრი სტადიონი, ბევრი სპორტული სივრცე აშენდება, სადაც ახალგაზრდებს ექნებათ საშუალება, რომ დააკავდნენ. რა შეეხება კინოთეატრს და ესეც სხვა გასართობს, რა თქმა უნდა, ჩვენ მაქსიმალურად უწყობთ ხელს ბიზნესს, იმიტომ ეს არის ბიზნესის საქმე, რომ ბიზნესმა დაიწყოს ესეთი აქტივობების განხორციელება. გამოიტანე ახალგაზრდობის საკითხები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ 32% საქართველოში არც სწავლობს და ასევე დაუსაქმებელია, რაც იმას ნიშნავს, რომ ადამიანები არც ახალგაზრდები არც სახელმწიფო სამსახურში არიან და არც თავის განვითარებაზე არიან ორიენტირებული. ამიტომ ჩვენ წარმოვადგენთ პოლიტიკური პარტიებისთვის რეკომენდაციები. ეს არის სამი სტრატეგიული მიზანი. პირველი მიზანი არის ახალგაზრდების სოციალური ეკონომიკური გაძლიერება, მეორე ახალგაზრდების მონაწილეობა და ახალგაზრული საქმიანობის განვითარება და მესამე ეს არის ახალგაზრდობისთვის თავისუფალი დროის სწორად ორგანიზების საკითხები.